კომუნისტები როცა მოვიდნენ, საშილად მოექცნენ ეკლესიებს. Ერთ-ერთი მილიციის უფროსთაგანი ეკლესიაში შეიჭრა და ხანჯლით თუ დაშნით გადმოყარა სიწმინდეები. Ესე იგი, ეკლესიები არ იყო უსაფრთხო ადგილი. Და ერთადერთი უსაფრთხო ადგილი ამ ძეგლებისთვის ისევ მუზეუმი იყო. Университеті დავამთავრე 1955 წელს. Ჩემი ფაკულტეტი იყო კავკასიური ენათა განყოფილება, ფილოლოგიის ფაკულტეტის და არნოლდ ჩიქოვა იყო ჩვენი კურატორი. Რადგანაც სვანური ძალიან კარგად ვიცოდი, ეგონა და მეც მეგონა, რომ დავრჩებოდი და სამეცნიერო მუშაობას გავაგრძელებდი. Მაგრამ გულმა სვანეთისკენ გამომიწია. Раки сванечи урчебоди да ის გადაწყვეტილი მქონდა ანუ სკოლში უნდა გავთხოვილიყავი ან სადმე ის დრაინულ ცენტრს მოწყვეტილ სოფელში სადაც კადრები უფრო საჭირო იქნებოდა და ესედაც გაკეთდა мама სკოლის დირექტორი იყო და ალექსანდრეც და мама მოიყვანა სახლში სტუმრად ეს თავისი ძმა კაცი ვითომ. სხვას შორის ძალიან კარგად დაამთავრა იმანაც უნივერსიტეტი. იმასაც ასპირანტურის შანსი ჰქონდა და არაფრით არ დარჩა. ნიკო კეცხოველმა უთხრა მაშინ, რომ რა ხდებაო სვანებიო, მაინც ტყეში გარბი ხართო. ასე უთხრა. მაგრამ გამოიქცა ტყეში წამოვიდა და მე მეც გავყევი ცოლად და ასე აღმოჩნდი ჭუპერში. Сахли უნდა აგვეშენებინა ახალი და ალექსანდრეს უთხარი რომ მე მეთქი ყვავილნარს გავაშენებ თქო ყვავილნარს კი არა ისეთ кай ძროხებს ვიყიდითო და იმას მოწველიო кай მეთქი მას უნდა ასწავლო. კაი ბოიცია. ნინი, უმარილო კონცერტი ყარცხებო. არანაირი ყოლი, არც ხაჭაკური. აგა ლობიანი. ლობიანი ყო? აა. ატლეტიც უკვე არ ლობიანები გიყვარს კი, მაგრამ და ლობიოს ხო? ლობიანი ჩავხდი სამი აკამდა. ა
სვანეთში და სვანურ სკოლებში ძალიან გავრცელებული იყო კალკი. ეს ნიშნავს იმას, რომ პირდაპირ სვანური კონსტრუქციით ამბობდნენ ქართულ წინადადებებს და სალამით მასწავლებელო გიხმობენ, კი არ გეძახიან, გთხოვენ, არა, გიხმობენ. Да, а если პირდაპირ იყო თარგმნილი და სკოლაში ბავშვების ლექსიკაში ძალიან იყო ეს კალკი. Мне миндода, что бавшевс картули са литературу ена цоднодат карга. Ковелгари каркис гареше да свануры исе да цквелам карга дицвода. Эксерта карар. Местияши висвенებდი холме запкуши, შვილები ამყავდა და ბატონი ნიკო ბერძენიშვილი ჩამოვიდა მაშინ. ექსპედიცია ყავდა და გერმანე გობეჯიშვილი ასეთი არქეოლოგი იყო. იმას ჭირდებოდა ადამიანი, რომელმაც იცოდა ქართულიც და იცოდა სვანურიც, რომელსაც შეეძლო სვანური ტექსტების ჩაწერა. ვიწერდი სვანურად ერთ გვერდზე და მეორე გვერდზე უთარგმნიდი ქართულად. Да мовецоне ратом рад ძალიან არ ვიცი ратом და მითხრა რომ არ შეიძლება უსწავლელი დარჩეო მე თქვენთვისო მოსკოვიდან ასპირანტურაში ადგილს გამოვითხოვო და აუცილებლად უნდა ჩამოვიდეო ასპირანტო კურსი გავლილი მქონდა ლექსიკონზე მუშაობა რო დავიწყე. სადისერტაციო თემაც გაკეთებული მქონდა ნათესაური ურთიერთობა სვანეთში. საოჯახო ურთიერთობის ლექსიკა უკვე იკარგებოდა. სვანური სახლიდანაც ხალხი გამოვიდა და ცხოვრობდა ევროპულ სახლებში და იქ სვანური სახლის აღწერა და მისი იქ რაც ცნებები იყო, სახელწოდებები იყო ძალიან ძველ კულტურასთან იყო დაკავშირებული. ჯერ კიდევ რუსეთის იმპერიას ჰქონდა დიდი სურვილი, რომ სვანურ ენაზე სვანური სკოლები გაიხსნა. ეს იგივე იყო, რაც დაყავი და იბატონე, რომ ჩვენ სვანები ქართველები არ ვიყავით და გავაკეთე ესა. მთლიანად ვერა, მაგრამ აი სვანური სახლის ტერმინოლოგია, ქორწინების ტერმინოლოგია, მიცვალებულის დაკრძალვის ტერმინოლოგია რაც არის, ეს ყოველდღე იცვლის ფერს. Да надгурдеба ის ლექსიკა რომელიც დაнахლავს და იოანე ზოსიმე ნამდვილად არავარ მაგრამ ამ ლექსიკაში სვანურ ლექსიკაში არის დამარხული მართლა ის ეპოქები და ის დროები როგორ ცხოვრობდნენ სვანები და საიდან მოდიოდნენ ენის სახელმწიფოებრიობის შემნარჩუნებელი ძირითადად არის სალიტერატურო ენა. სალიტერატურო ენა ჩვენ ქართული გვაქვს სვანებსაც. ყველა ძეგლი, აი ამდენი ოთხთავია, ამდენი ტიპიკონია, ამდენაირი სიგელგუჯრებია, ყველაფერი ქართულად არის დაწერილი. ასე რომ სვანებმა ქართულიც კარგად იცოდნენ. ქართული სამართალიც იცოდნენ. აი ვახტანგის კანონები, დასტურ ლამალი, ხელმწიფის კარის გარიგება, ეს კანონები გამოყენებული იყო თვითონ ჩვეულებითი სამართლის წარმოებისას. ეხლა მუშაობენ ქალის უფლებებზე, არა? და რა ქვია მაგას ახალი ტერმინით გენდერული სისტემა. რაც შეეხება იმას, რომ ქალის უფლებები შეზღუდული იყო, ასე არ იყო. ძალიან დიდი უფლებებით სარგებლობდა სვანის ქალი.
ის იყო მახში დიდი ოჯახისა, ვისაც ყველაზე მეტად ეკითხებოდა ჭკუა და ვისაც მტრისთვისაც და მოყვარისთვისაც შესაფერისი პასუხი მზად ჰქონდა. Да ганшчат самартлиани ицода. Диди оджахи ხა 40 კაცისგან შემდგარი ოჯახი. Цილობრივა და ი ვის რა ჩაეცვა, ვის რა დაეხურა. Ერთად ცხოვრობდნენ სვანები დიდ ოჯახებად. Ეს იყო 19 საუკუნის გასულამდე. მე-20 საუკუნეშიაც ჩემი ოჯახი მაგათად სამივე ძმა 20 კაცი ერთად ცხოვრობდით. Мне натесаурма ურთიერთობა იმიტომ და მაინტერესა ძალიან რომ ეს იყო უძლიერესი ინსტიტუტი და არის დღესაც ვალდებულება რომ შენს ახლობელს შენს ბიძაშვილს შენს ნათესავს უნდა დაეხმა და რაში თიბვაში სახლის აშენებაში მკაში ქვის მოზ აი რაც გინდა სვანური მძიმე სამუშაო რაც არის და ამანიცი როგორ შტაბერას უ რამდენ ხანზე ცხოვრა სვანეთმა ისე რომ მიგრაცია აქედან ძალიან ცოტა იყო და დღესაც ვერ წარმომიდგენია რომ აი ნათესავები და ახლობლები არ იყვნენ და ამის მაგალითია მიცვალებულის დატირების პროცესი მე ვთხოვ ჩემს მე რომ მოვკვდები ზარიც თქვით მეთქი და სვანურად დამტირეთ აი დაძმური სიყვარული სულ განსხვავებული იყო და სვანური ანდაზა 12 მოკეთე 12 ნათესა მამაკაც ერთი კოჭლი ძმა გერჩიოს იმიტომ რომ იმ ძმას ჰქონდა უზარმაზარი ვალდებულებები დაეცვა ქალი ნიადაგი უნდა ნახო სად დამაგრდე კარგად და მე საით გადაიხარო და რა აკრიფო იქით-აქიდან გზაგასაყარზე ყოფნა ძნელია მაგრამ შესაყარზე უფრო ადვილია თუ რამე უბედურება გადაუტანია საქართველოს ერთ-ერთი მდებარეობისგან იყო ტომილების გადმოსვლა აფხაზეთიდან. აი ამ საშინელი გზით. ოქტომბრის ბოლო იყო, მაგრამ ძალიან ცივი დღეები იდგა. მოდიოდნენ თავისი რაღაცა ნივთებით და რაც მთავარია მოდიოდნენ ბავშვებით. ჩემს ოჯახში გაძარცული არავინ არ მოსულა. ისე ეს მეც გამიგონია, რომ ძარცვავდნენ. მაგრამ ძარცვაში სვანებმა არაფერი არ იცოდნენ, ვის რა გააჩნდა, ვინ რა ქონების პატრონი იყო. ეს ისე მათ, ვინც აყვათ იქიდან, იმათ იცოდნენ. და ცოდვა სვანეთი, რომ მარტო სვანეთს დაბრალდეს და პირველი დღე არ დამოიწყდება ტოლიბების დღესა. იმ დღეს შვებულებაში ვიყავი, მე მუზეუმის დირექტორი ვიყავი მაშინ და ხაჭაპურებს ვაცხოვდი სახლში. კარტოფილიან ხაჭაპურებს და ისე ხაჭაპურებს კიდევ. და ეზოში ჩემი ფანჯრების წინ გამოიარეს ქალებმა და ბავშვი ახლდა. ეგ ხო ვიცოდი, რომ უბედურება ტრიალებდა და იმ წუთში გამოვედი გარეთ. იქ ტოლდილები ვართო ჩვენო მითხრეს
Радко он даже ему выпадет же сахши, а раз выходит, там шивребит, хомит не будет, не сет свигулиски. Мы резинили, чем суджахши, карга дабинавде, хвелат хода, имат, но не хванат, если туджахши, сада цара витари саши шруева, арелу дат, ар цара приз, магра, карга да адамьяну рада, имат моек цеоден, да, рагац тавше сафарста, ситбо споведен. Амитом, чем сахли гаирсо, им денат гаирсо, то вилле битро, чем ишули, вахтанги твилиши, коцасули. Ро чем увида, замбурил то видакта да еки требода, деда чем садарио, винарио деда чем ет садиаки дано, ак мети ад гилиарарио. Арвити рогор мовинело изро, университетис лекторе ви чем увиден, сакши чем увиден Айван Зедапсито. Схвара переяргиндау, айван зедапсу, арада исек инауда. Шему виконе, сахшида, ректори, винику, арвици, пирдапир гумил там датсва, я таксе, да и кедзина. Аршеме ди луги мими мецанистис, магра, арцми датс, чем сме угласта, чем падара швили-швили, оки деика, арцерц луги не арконда, сати везе видзине. Тук я мастили ерква. Не урод раздили ткави хады, да? Гогонат, да бичик. Ше мохтен бостанши, да картофил стхриден. Мы ше обрунди, да тохи авире. Ром тохи ми мецару и се моет харата. Рай ойцы тисе гаик цнен, шешин дат рум не тохит гамо утге воды. Арвити арселупс туара, статистика имиси, рамдени дай губа, вин садари дамар кули, рогорави, расакетелен. Маграм... Ами сахцера, оба, цотар тулик, магра, майн цунда агицерос, да, вираца, каргма, адамьян, майн цунда икисрос. Диме самушау, амара, майн цунда гакеттес. Логоц, эрт-эрти, шавзе, шави курцлени, сакатвоис историс. Музеумში მე გადმოვედი დავინიშნე დირექტორად 1977 წელს. წინამორბედებს ბევრი ნამუშევარი ჰქონდათ და ის საგანძურების დიდი ნაწილი, რასაც დღეს ჩვენ ვხედავთ, მუზეუმში უკვე გადმოტანილი იყო. Მაგრამ ყველგან, როგორც ეკლესიებში, ასევე მუზეუმში, ეს ქრისტიანული კულტურის ძეგლები განსაკუთრებით უკვეს პებოდა, ფუჭდებოდა და გამოდიოდა მწყობრიდან. Ძალიან ცუდი შენობა დამხვდა, ძალიან ცუდი. ორი კერძო სახლი იყო და წმინდა გიორგის ეკლესია. წმინდა გიორგის ეკლესია გადატვირთული იყო რკინის სეიფებით, სადაც ინახავდნენ შემოტანილ ხატებსა და ჯვრებს. ესმოდათ, რომ ეს წმინდები არ უნდა დაკარგულიყო. Თუმცა партия და ხელისუფლება ამ საქმეს დიდად არცნობდა და არც მიაჩნდა არაფრად. Ფონდები იყო საშინელ მდგომარეობაში. Ეკლესიაზე იყო მინაშენი ფიცრებისგან, ფიცრული, სადაც ხვლიკები შერბოდნენ და გამორბოდნენ. Და იქ ინახებოდა ძალიან ბევრი პირველხარისხოვანი ძეგლი.
Ермаковის ფოტოები, რომელიც ასე საჭიროა, ძირს ეყარა და ნახევრად ძველი იყო. Ჩვენ ვიყავით ლაჰილში წასული, ეკლესიაში წყალი შედიოდა, ტალახით შედიოდა, ცუდი კარები და კოჭებამდე იდგა ტალახი. Ეხლა იქ დატოვება ძეგლებისა არ შეიძლებოდა. Мы თქვენ წეღან გაჩვენეთ საკურთხევლის წინამდებარე უნიკალური ჯვარი. Ის იმ დღესვე წამოვიღეთ იქიდან. Тумца диди цинамдеობა გაგვიწია მცველმა ბაკელიანი იყო. Იქიდან წამოვიღეთ ის მხერის ხატი. Სვანები მოწუნები იყვნენ და ეშინოდათ ეკლესიიდან რამის გატანებისა, მაგრამ უარესად იმისა ეშინოდათ, რომ დაკარგავდნენ. Დაკარგავდნენ და გაპარტახდებოდა. Დიდი მუშაობა იყო საჭირო იმისთვის, რომ დაგერწმუნებინა ისინი. Მე თვითონაც სვანი ვიყავი. ბაბუა ჩემს ჰქონდა დიდი ავტორიტეტი, უზარმაზარი. Ისეთი, რომ ჩვენ ტყუილს არ ვიტყოდით. Დასაკარგავში არ გავაგზავნიდით, ისე როგორც კომუნისტები აკეთებდნენ. Да, нишаси დამსახურება იყო ბიზაჩემისა, ძირითადად რომ ჩვენ ასე გვიღებდნენ ეკლესიებს, შევდიოდით, საუბრობდით, ლაპარაკობდით, ვარწმუნებდით, ვაჩვენებდით, განსაკუთრებით ფერწერას. Ფერწერა იღუპებოდა და მაშინ გაუგებარი ხალხი არ იყო სვანეთში. ეცერიდან მაგათად 4 ფერწერული ხატი გამატანეს გამოფენაზე თბილისში. Აქაც შემოვიტანეთ, აქ რესტავრაცია გაუკეთეთ. წლების განმავლობაში აქ იყო გამოფენაზე. Შევინახეთ, გადავარჩინეთ ფაქტიურად. Ასე იყო იფარიდან გადმოტანილი წმინდა მეომრების ხატები, ფრაგმენტი წმინდა გიორგის ეკლესიისა. Თუმცა საზოგადოების მხრიდან იმათაც დიდი წინააღმდეგობა ჰქონდათ. Ასეთი იყო რწმენა, რომ დაქცევა იყო თითქოს ის, რომ ეკლესიიდან რამე გაგეტანა და სხვაგან წაგეღო. ადიშის ოთხთავი გიორგი ჩუბინაშვილის გადმოტანილია მუზეუმში. Дарцмуна мам, ისინი რო ის იყო უძველესი ძეგლი და რომ ქართული კულტურისთვის დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და იმისათვის რომ შეუძლებელი გახდებოდა მთელი საგანძურების მუზეუმში გადმოტანა, ამიტომ სვანეთში გაიხსნა 6 დაცვის ობიექტი და იქ ჩვენ შევქმნით ფაქტიურად მუზეუმის გარეთა ფონდსაცავები. Ოჯახშიც გადავიტანეთ, მაცხოვრის ეკლესიიდან თამლიანების ოჯახში გადავიტანეთ, მაგრამ ისე კი არა, რომ გადავიტანეთ და დავტოვეთ, იქ შევიტანეთ რკინის დიდი სეიფები, რომლებიც იკეტებოდა და ილუქებოდა თან. Და ლუკი ჩვენ გქონდა, ჩვენს გარესეში გახსნა არ შეიძლებოდა. Და სასახელოდ უნდა ითქვას ლატალისა, რომ ესეთი ოჯახები იყო და მათ ეს საგანძურები. Ასეთ ეს ლატალისა განსაკუთრებით აღსანიშნავია. დანარჩენები სხვებმაც გაზიდეს და ოჯახებში შეინახეს და როგორც კი ცოტა სიომ დაბერად იმისა, რომ რაღაცა სიწმინდეს, რაღაცა მნიშვნელობა ჰქონდა, ნაწილმა ისევ ეკლესიაში შემოიტანა. Სვანეთი დაინტერესებას იჩენდა არა მარტო საქართველოს ინტელიგენცია, არამედ რუსეთიც. Гвари არ მახსენდება ეხლა, მან დაბეჭდა წიგნი ნიზუ სვანიძე. Და იმ ნიზუ სვანიძეში გამოქვეყნებული იყო გადაღებული სვანეთის ხატები. Им цигнма ძალიან დიდი და ცუდი როლი ითამაშა იმაში, რომ ქურდები დაინტერესდა იქ დრაგაცინას და საგანძური და ეს ყველაფერი ეწერა, რომ ესენი ძალიან ძვირფასია და აი ატყდა უკვე სვანეთში, რომ გაეძარცოთ ეკლესიები და იოლიგზით ეშოვათ ფული. Შევატყობინეთ მილიცია, პოლიციას და ჩაერთო რა თქმა უნდა კაკები. Ამ საქმეში მხარი დაგვიჭირა რუსეთმაც.
имат უკვე ахмури кондат, რომ ეს იწმინდები ძეგლები იყო. Да თვითონაც ეძებდნენ რევოლუციის დროს რუსეთიდან გატანილ ძეგლებს ეძებდნენ საზღვარგარეთ. Да აი მათი ხელშეწყობით ჩვენ მივაკვლიეთ შვეიცარიაში, მივაკვლიეთ ოდესაში, მივაკვლიეთ მოსკოვში, რასაკვირველია. Виправит ყველგან და დიდი ძალისხმევით, დიდი გაჭირვებით, რასაკვირველია, ეს ძეგლები შემოვიტანეთ. Ეს დიდი დღესასწაული იყო. 6 იანის ეკლესიიდან შემოტანილი, 1-4 შემოვიდა აი მესტიაში თავარანგელოზის ეკლესია რომ გაძარცეს იქიდან. 1 მათაგვანი დღეს კვირიკეს ეკლესიაში, 3 აქ არის მუზეუმში. Ეს ძეგლები მე თვითონ შემოვიტანე და მოვიძიე. Кузнецовის წიგნი, როგორც კი გამოვიდა, ჩაიგდეს ხელში ქურდებმა, გაავრცელეს ყველგან, მთელ საქართველოში და განსაკუთრებით ზემო სვანეთში. Გადაღებული იყო ეკლესიებიდან მოპარული ჯვარ ხატები თუ მოსაპარი. Ამოჭრილიც კი ჰქონდათ და გამრავლებული იყო ამ ქურდებში ეს ასეთი მასალები და მედაც ელან დავდიოდით. Ველგა ცდილობდით, რომ როგორმე თუ რამეა დარჩენილი, ან და გაძარცული, როგორმე მეპოვა და ჩემოვიდა. Სვანეთის ხალხისთვის ხატი იყო ღმერთი. ხატზე რომ დაიფიცებდნენ, ნამდვილად ვისაც წამდა ხატიც კი, ის უკვე ამას არ ჩაედენდა, მაგრამ სამწუხაროდ გამოჩნდნენ ისეთები, რომლებმაც ეს ყველაფერი დაივიწყეს და ჩაიდინეს ეს ძალიან ცუდი მოქმედებები მთელ საქართველოსთვის, არა მარტო სვანეთის ხალხისთვის. Ციალა გულედანი იყო მაშინ გამომძიებელი შინაგან საქმეთა სამინისტროს მესტიის განყოფილებისა და კიდე კარგი ციალას ჩაუვარდა ხელში ეგ საქმე და დავდიოდით ორი ციალა. Ენაშის ეკლესიის გაძარცვის საქმე და თავარანგელოზის ეკლესიის გაძარცვა, საიდანაც 24 ერთეული გაიტანეს, საერთოდ არ იყო პოლიციაში აღძრული. ჩემთან მოდიოდა ინფორმაცია, იმიტომ რომ რახან ვიძიებდი ობიექტურად, სამართლიანად, ხალხი ამას გაბედულად ვერ ამბობდა და ვერ მატყობინებდა. Ინფორმაციას გვიგზავნიდა და ამ ინფორმაციით ვასწრებდით ქურდებს ეკლესიის გაძარცვა. ესე იგი, ჩვენ ჩამოგქონდა იქიდან, მაგრამ რა ძნელი იყო ეს ჩამოტანა, იცით? Თვითონ ეკლესიის მეკლიტურების, ახლობლების და რაღაც ბრძოლა იყო გამართული, მაგრამ ჩვენ ჯობნიდით და ამით ბევრი ჩამოვიტანეთ და შევინარჩუნეთ. ვიღაცები ზუგდიდშიც დამახვედრეს, ბანდა მესტიაშიც შემოგზავნეს, მაგრამ ძალიან ვთხილობდით. იცი, ვისაც უნდა რომ ნორმალურად გააკეთოს თავისი საქმე, იმას შიში და ის არ უნდა ქონდეს. ესე იგი, სიმართლე ზურგია, შენი სიმართლე ზურგი, სინდისი, პატიოსნება, ობიექტურობა, სამართლიანობა. ასე ვმუშაობდით. Თბილისშიც დავდიოდით. Შევისწავლეთ, სად ცხოვრობდნენ ქურდები და ვის სახლში უნდა, რამდენიმე სახლში ვიყავით და გავსინჯეთ. Იქნებ მოგვენახა, იქ მიგვეგნო. თვითონ ოჯახებმა ხო იცოდნენ, რომ მათ სახლში ქურდები ცხოვრობდნენ და ვერ გვეუბნებოდნენ ვარს. Ეს ორი ქალი, ესე თავგანწირული დავდიოდით ამაზე. მე ციალა გულედანმა ციალა ჩართულანს და მის თანამშრომლებს ჩავაბარე ხატი მთავარანგელოზის ფერწერული, წმინდა იონას ხატი ფერწერული, სხვადასხვა შტამპებით შედგენილი ხატი ჭედური, ხატის ჩარჩოს ფრაგმენტი ვერცხლი პატარა ზომის, ხატი ვედრების ვერცხლის, ხატი მაცხოვრის მოოქროლი ვერცხლი
დაზიანებული ხატი ღვთისმშობლის გამოსახულებებით ვერცხლი, ხატი მთავარანგელოზის ვერცხლი, ხატი სხვადასხვა შტამპებით ვერცხლი, ჯვრის ფრაგმენტი ვერცხლი, მთავარანგელოზის ხატი მოოქრული ვერცხლი, მაცხოვრის ხატი ფერწერული წაშლილი. ჩვენ ლატალიის თემი ძალიან დაგვეხმარა. როდესაც იანის ეკლესია გატყდა, მაშინ მთელი სოფელი შევყარეთ, მთელი ლატარი. გამოიტანეს ჯვარი სხვა ეკლესიიდან და ჯვარი რო ეცვა ზედ ჯოხზე, ესეთი გრძელი ეს ჯოხი გაკეთდა, ამის ქვეშ გაატარეს ლატალის მთელი მოსახლეობა. ფისცით და მტკიცით იმისა, რომ მათ არამც თუ მოუპარავთ, არც მომპარავისა არაფერი არ იციან. ვინც იცოდა, ისინი ვერ მოვიდნენ. ვინც მოვიდნენ, ძალიან ცუდი საქმეები დაემართეთ. მე მწამს ამ ფიცის, ამ ტკეცისა და ნამდვილად რომ ეს ლატალის დიდი დამსახურება იყო. აი, ბავშვიც კი არ დატოვეს ისეთი, რომ არ დაეფიცებინათ და ამ ჯოხის ქვეშ არ გაეტარებინათ. კალის კვირიკეს ეკლესიიდან გაიტანეს ჯვარი. ჯვარი, რომლითაც ტარდებოდა კვირიკობა. და იქაც მოუკრიფეთ ხალხი. მოუკრიფეთ, დავაფიცეთ, ჩვენც დავიფიცეთ. მე მაგალითად ფეხშიშვილი ავედი, რომ მე არ ვერიე, იმიტომ რომ გვაბრალებდნენ, რომ ეს სიმულაცია იყო და ამ ძეგლებს ჩვენ ვაპარებდით და მოქონდა მუზეუმში. აი, საშინელი ბრალდება იყო. და მე ფეხშიშველი ავედი და დავიფიცე წმინდა გიორგის ეკლესიაში. დღეს აქ თემი შეიყარა. შეიყარა იმისთვის, რომ თემში ხდება ძალიან ცუდი და გაუგონარი საქმეები. ჩვენ თელმა თემმა უნდა დავიფიცოთ იმაზე, რომ არამც თუ ჩვენ არ მოგვიპარავს, არამედ იმაზედაც, რომ არაფერი გაგვეგება, არც ეჭვი გვაქვს ვინმეზე, განაგონიც არა გვაქვს იმისა, რომ ვინ შეიძლება და მოეპარა. როგორც შემოდგომებს პირსო, როგორც კი ყინვები დაკრავს, ბალახი გაქრება, როგორც კის დროს მოიმკება მთელი ყანები და სახში შემოა, როგორც მოჭრილი ხე თავის ადგილს არ დაუბრუნდება, ისე დაიწყეულოს ის ადამიანი, თუ ტყვილად დავიფიცეო. აი, ასე დამართნოდეს ჩემს ოჯახს და ასე დამართნოდეს მეო. ისე დაჭკნესო ჩემი ოჯახი, როგორც მონატიბი თივაჭკნებაო. ათასი მეტაფორული გამოთქმები ჰქონდათ, რომლითაც წყევლიდნენ და ეშინოდათ კიდევაც ავის გამკეთებელს. ლატალიდან მერე კერძო ოჯახებში, აი ინფიცის შემდეგ, ვისაც თავის დროზე გაუტანია, რომ არ დაკარგულიყო, მაგრამ აღწერილობას არაჩვენა, არაჩვენა მიხეილ ჩართოვანს, არაჩვენა ექვთიმე თაყაიშვილს და შენახული ჰქონდა, აი იმათაც კი შემოიტანეს ეს ძეგლები, რა თქმა უნდა, და კონსპირატიულად შემოიტანეთ მუზეუმში და მაცხოვრის ეკლესიაში ეს ჯვრები და ეს ხატები, ეს სიწმინდეები. ეს იყო უდიდესი მოვლენა, როდესაც მოსახლეობამ თვითონ მოინდომა, რომ დაებრუნებინა და 6 დავკარგეთ და 24 შემოვიტანეთ. ნეტავი დღესაც შემაძლებინა, რომ ის რაც საგანძურები არის გატანილი, თქვენ წარმოიდგინეთ, 1000-ზე მეტი აღრიცხვა ექვთიმე თაყაიშვილმა და მიხეილ ჩართოვანს 400 წალი დააკლდა, 600 წალი. თქვენი ხუმრებით რამდენი რამეა დაკარგული და გატანილი. მე არ დამცალდა მერე გაგრძელება მათი ძებნისა. უამრავი რუსი
მოგზაური მოდიოდა. Ай ერთ-ერთი მოგზაური ყვება რომ წმინდა გიორგის ეკლესია მაშინ ორსართულიანი ყოფილა მეორე სართულზე საგანძურები ქონია შენახული და სანამ ოქროს ფულები არ მივეციო ზედა სართულზე არ ამიშვესო ძალიან საეჭოა რომ იმან ბევრი ხელნაწერები საეჭო კი არა ეს დამტკიცებულია რომ რაღაცის ფასად მან ხელნაწერები გაიტანა და ნაწილი მათი ლენინგრადის ბიბლიოთეკებში ინახება. ლენინგრადისა და ძეგლებზე მომუშავე ჩვენი მეცნიერები ხშირად ჩადიან და იქ ნახულობენ ჩვენ ძეგლებს. იყავით მულახში. ერთ-ერთი ეკლესიის გადახურვა მიმდინარეობდა. გადახურვა და გადამხურავები ვინც იყვნენ, ერთ-ერთი მოვიდა ჩემთან და მითხრა, რომ სხვენში, ესე იგი ზეგირი ქვია სვანურად, სახურავსა და კედელს შორის გადამალული იყო ხატები და ჯვრები. Да тито нахсега. Ара марто ეგ არამედ შეწირული ისინიც იყო. Самкаулები ეკლესიებს სამკაულებსაც წირავდნენ როცა გამოსთხოვდნენ ჯამრთელობას ადამიანისას ან მშვიდობით დაბრუნებას შეიძლება მოეხსნათ ძეწყვები ძივები ვერცხლის აღქრომჭედლობა იყო აქ განვითარებული და შეეწირათ ეკლესიისათვის თხოვნით რომ ეს შემოწირულობა არის და შენის მშვიდობით მიყოფე და ეს საქმე გამაკეთებინე აი ასეთები იყო ერთერთი რაც იყო ფიცრები ძირს ქვემოთ იყო შიგნით ეკლესიაში და ყველა ეკლესიას აქვს ვადბაში ქვია სვანურად სალოცავი სადაც ქალები ლოცულობდნენ შიგნით არა ეკლესიაში და ქალები ლემზირებსაც აცხობდნენ იქ და იმპურების გამოცხობაც იქ წარმოებდა და იქ იყო ეს ფიცრები ხო და აი ესო თუ გინდა თუ წაიღეთო ესეთიო ჩვენ რამდენი დავჩეხეთო და შეუკეთეთო და ცეცხლი დავანთეთო იმიტომ რომ ხმელიაო და იქიდან წამოვიღეთ მშობლის ხატი რომ არის იქიდან ლატალში მაცხოვრის ეკლესია არის სადაც რესტავრატორები მუშაობდნენ და კარებში ასეთი დიდი ხატი ეგდო გადაბრუნებული და ზეთ ფეხებს იწმინდავდნენ ეკლესიაში შემსრულებები და იმ რესტავრატორების სახელოდ უნდა ითქვას რომ გადააბრუნეს ეს ხატი და ნახეს რომ ხატი იყო რაღაც ადგილები გაწმინდეს და არ უთქვამთ იმათთვის რაც იყო წამოიდეს მაგრამ ჩემს უკითხავად არის მოიტანეს მუზეუმში ორმოცმოწამით ახატი ლატამიდან მაცხოვრის ეკლესიიდან გადმოიტანეს კაკუკვიციანმა და ნიჟარაძემ. ძალიან დიდი და კარგი მუზეუმელები იყვნენ ისინი ორმოცმოწამით. ეს უნიკალური მსოფლიოს რა აოცებს ისეთი ხატი. მე მისი მხოლოდ რესტავრაცია გადარჩენა ჩემზე კისერზე შემოტანილი კი იმათია და ათასი მადლობა მათ ჩვენგან სვანებისაგან ყველასა. მერტი მიფარავდა. ტელეფონით მირეკავდნენ რომ შენ თუ არ გაჩ შენ არაფერი დაგიკარგავსო. შენი ეს არაფერი არ არისო და შენო თავი დაანები მაგათ ზებნასო თორე ყოველდღე ლენხერა ქვია ამ გზას ჩვენ რაც გამოვიარეთ. ყველა ყოველდღე ლენხერები რათ მგზავრობოდა. თავი როცა მე მიგორავდე შენ და ტანი ცალკეო ისე დღეს დაგმართებთ. საოცარია, მაგრამ არ შემშინებია. ისე ძალიან მშიშარა ვარ. შუა სეთში ძღოლი მყავდა ჩართოვანი ბაჯო, არაჩვეულებრივი მარდი, ისეთი რომ რა ვიცი და აი მანქანა უნდა დამჯახებოდა ქურდისა. ჩემს მანქანას, იმიტომ რომ მე წინ ვიჯექი და უნდა გავეტანეთ მანქ. მას უფრო ძლიერი მანქანა ყავდა ვინემ ჩვენ. და გადმოხტა ეს ჩემი ძღოლი და პირდაპირ ყელში წდა.
რაშებიო შენ ვის უბედაო აი ესეც მიკურ ზიმან როგორ გაბედა თუხთის ნება არ იყო როგორ გაბედა რომ იმხელა ქურდი იცი რამ ხელა ქურდი იყო ისა თელ სვანიც ფლობდა ამ ქვეყანას მე დიდი რამე დაუტოვე შეიძლება მთლიანი რაოდენობით არა, მაგრამ სამი მეოთხედი მაინც ჩემი შემოტანილია მუზეუმში. შემოტანილი, გაწმენდილი, რესტავრირებული. არა აქვს მნიშვნელობა შემოიტანე თუ აქ დაგხვდა. რა პირობებში დაგხვდა, ამას აქვს მნიშვნელობა. და როგორ გადაარჩინე და როგორი ძნელი იყო მათი გადარჩენა. სულ მიყვირდა ის, რომ სადაც კი მივდიოდი, გზახსნილი იყო. თანაც ქალებს სვანები ეკლესიაში შიგნით არ უსვებდნენ და მე უკადრიზე რაღაცა მეშინოდა რომ ამხელა ქრისტიანული საგანძური მე მებარა ქალს და ჩემი დრო ფიქრობდი ფიქრებში ალბათ მენდომეთქი ღმერთი და რასაც ვაკეთებდი ღვთის სახელითაც ვაკეთებდი აი ეს იყო ეს და რაღაცა ძალა ნამდვილად მკარნახობდა რომ აი აქ მიდი, იქ მიდი და ეს გაკეთდება. ალბათია გარირწმენა, არ ვიცი რწმენამ გადამარჩინაო, გადაგარჩინათო თქვენო, ხო არი აღნიშნული. აი ესე იყო. ერთი ის გადაჭარბებული არ მითქვამს, ღამები არ მეძინა. რაზე ფიქრში, იმაზე მარტო კი არა რომ მუზეუმს გავიტეხავდნენ, არამედ იმაზედაც რომ ეკლესიებს გატეხავდნენ და ეკლესიებიდან ამ საგანძურებს გაიტანდნენ და სამუდამოდ დაკარგავდა არა მარტო სვანეთი, არამედ მთელი ქრისტიანული სამყარო. წმინდა უთავარანგელოზ მუხერისაო ხელთუქმელო ადიდე მეფენი ბაგრატუანი და დადიანი და დიდებული და ერთობილი საქართველო და ერთობილი სვანი ხელი ლატარისა და აღაშენი მაშენებელი შენი სოფელი ლაილისა და ყოველმადიდებელი შენი ამენ.